სალმები მთელს საქართველოს, მინდა მოგახსენოთ, რომ ახლა ქობულეთის მუნიციპალიტეტში ვიმყოფებით. აი ეს უნიჭიერესი ახალგაზრდობა საგანმანათლებლო სექტორის. ქობულეთის 47 სკოლის საუკეთესო მოსწავლეები დაახლა. მაშ ასე. გამარჯობა, 47 სკოლიდან 47-ვე იყო ჩართული. არ გეიმყოფება საგანმანათლებლო რესურს ცენტრი ხელმძღვანელი, ქალბატონთან მოგესალმები და ვიცი რატო ქალბატონი მადონა. რატო არის ახლა ჩართული? იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ გულში მასალა და აქტიური მონაწილეები ეტავის უკვე მრავალი წელი. ყველა ხო თავისთავად წარმოაჩინა. მაშალს ახლა გაჩვენებს 75 ადამიანია. 7 სკოლიდან ჩართული. მინდა დაინახოთ თელმა საქართველოს რა ლამაზი გოგობიჭები არიან აი ახ ფობულებს. აი მე სამეთ. აი აჩენდა. ახლა კი სულ მოვლენაში გაიწვია უნიკატა ფობულების მუნიციპალიტეტის ეტალონი მოსავლე. მანამდე ჩაიშუქეთ ხმა და პირველი შეძახი. ერთია ძლიერ საქართველოს გამოვლო. აჯარა მისმომავალ ძლიერ